რად რო დადგა? მარკეტში ناقიდი პარაშოკი რო არის, ჯამთელი ყובה და ჩემი გაკეთებული ხაჭაპური და ჩაი არ ვარგა. კარგი დედა რა, შემიწყე ხელი, რა გჭირს კაცო? გიწყობ რა ვარ შემიძლია. мама შენ სხვარზე ურეკია. არა, არ გამოჩენილა და არც დაურეკავს. არა, ნამეტანს დარდობ შენ მაკაცზე. მაკაცზე კი არ დარდობ, შენზე დარდობ, ბიჭო. მიხვდე ეგება. და გაკონტროლებ, რო არ გადაჯიშტე. ნუ გეშინია დედა. არ გადავჯიშტები. აბა კი. შენ ისტარები მინახავს მე. იქ არა შესული და გადაჯიშებული მე. საზა ხო იცი და თო ვიდიოს მეგობარი. კი. სოლი გაუშვა მაგრამ. აა მიყვებოდა რაცხას, მაგრამ არა ბიცოლა. შტერია ეგ გოგო, შტერი. ხოდა მოვიდა ეგ გოგო და სამსახური მთხოვა. ეტყობა დაჯილიყავ ზაზას და ფულს არ აძლევს. მერე შენ ბიზნესმენი ხარ თუ დასაქმების ბიუროს თავმჯდომარე? ბიზნესი დასაქმების ბიუროც არის დედა. კაი ერთი. რა შეუძლია ახლა მაგას? რა უნდა გააკეთოს? საქმეც მაგაშია დედა ჩემო, არაფერი არ იცის, მაგრამ დასაქმებაც უნდა. კი, მაგრამ იზანზა რო გაბრაზდეს, მერე და დაიწყოს ლანძვაგინება? ო. მაგაში გეთანხმები. ეგ ვიღარ მოვიფიქრე. შეიძლება ჭკუას ასწავლოს სოლს. ხოდა მე როეც გოგო დავასაქმო, მე რეიმე ფული იშოვოს, წილში გაიმართოს, შეიძლება სულ აღარ მოუნდეს ეძაზა კაცო. აღარც ნაპატიები და აღარც უპატიებელი. მოკლედ. გოცირიძეებმა თითო დღე, თითო შარში რო არ გაგხვიონ, არ შეიძლება, ხო? მაგრამ მაინც მეცოდება ეს გოგო რა. ცოდვა, ცოდვა. მაგი არ ჩანს გლახა გოგო. და ზაზა ქეა ვირი. ვიცი რასაც ვიზამ. შვილო, ისე დაგეგმე ყველაფერი, რომ ცხვირშიც არ მოხვდეს და კაცათაც დარჩე. ვიგიწყია საწოლში თიკო. კენ ცილში ლაპარაკი ისევ დაიწყა? რა თქვი? მე რა ვიცი რა მახსოვს. მე თქვი მოვინე ქალი სახელი ხო და იმახსოვრები ეგრე. ჩაგა თხლიშავდი ამას. მოყვენი ხარ. მაგრამ ტრის ხატიო და დებილობებს ამბობდე. მე გიწქი მართლა? ის ხედავთ ვიწყებ მუშაობას. გააფრინე ხო შენ საერთოდ და საბოლოო? მე და გააფრინე შეჩემ. და გავიწყე და ჩემი საყვარელი საქმიანობა რა არის? გართობა და მოყუთი ერთად. ვიცი ანუ მოდიხარ ეკლესიიდან. არა როცად მოდივ რა გიდიში. აი, მარა ბაქარა ორჯონი კიდე სულ გადავეკიდო. კაცო ქუშინ არ ამბობდი ერთად უნდა იმასქნათო? მოდა ეგარი. აი რასポდა, ეხა კლოვნობა მოგენატრა. აი მე ხეძები რა. უნდა წაუძინო ერთი ნახევარი საათი და მე რეალდგი გეგმა მაქვს ჩემსაზე. ჩემპიონსა რა ისთან წამოგცდეს ერთადა. და ვისთან უნდა წამოგცდეს? დედოშკასთან. დავიწყო. ცოტა ნერვიულობ. რა დმგაცა? რომელი ნაწყვეტიც ყველაზე უფრო მოგწონს? ეიქედან დაიწყე და ის იქნება. დიახ. ის კლავ ჩემ წინაშე იდგა და პატიებას მთხოვდა. მე რამდენად გავიფიქრე უკვე მისგანაც და ცხოვრებისგანაც გადაღლილმა და ბუთხარი. მე გაპატიე. და ეს ყველაზე ცუდია მეთქი.
ვერ მიხვდა. ვერა? ვერა. არა ისე ვერც მე ვერ გავიგე. ანუ რადგან ვაპატიე, ესე იგი გულგრილი არ ვარ. აა. დავაი დარში. განაგზე. ვერ მიხვდა. ბედნიერმა საკუთარი ჩემოდნის ამოლაგება დაიწყო. მე დავაცადე, რომ ყველაფერი ბოლომდე ამოელაგებინა. მერე კი ვუთხარი. ახლა ჩაალაგე და წადი. წავიდა? წავიდა. არ უნდა წასულიყო. ცოტა მეტი ამოწია ხო მე? მეტი აბიომი იქნება და კოსოვო იქნება ფლაცეული. კაიო ლეკო, მოგწონს? მოგწონს. ა მეც მეც. Привет, Гогоебо. Салам. Привет. Ромели гадас маньяки кадабекидат. Ай, амас. Рамохт. Мовида вигац патара пичушка. Тан конда уамрави кеш. Садгац 10000 ლარის და გადმოგცა სია. Шен пускуна лека дамачу. Квелофери гадахтилияо. Педикюри, маникюри, косметология, тма, массаж და რამიცი, ყველაფერი. Ама интересებს, цей რას ფიქრობს 10000 ლარი აი ამ 4 ქალს რამდენ მოსვლაზე უნდა გვეყოს აქ? მე დაამატებს ალბათ კიდე. და ვინა? გონზია რო არ. პრინციპში არც ვჩქარობთ რომ გავიგოთ. კაი გოგო, მე წავედი. ისე რაც პრო გაიწელება ჩემთვის უკეთესი მეც გადაიხდის. ეკა. ეხლა რაღაცას გეტყვი, უფრო არ გადაფსიხთ. რას? მე მგონი ვიცი ვინც არის. ვინ? ზურაშა. აბოთდი ხო? არა, რაღაცა ინტუიციამ კარნახობს, რომ ზურაშა 100%-იანი. ზურაშა რო იყოს, ვერ მეტყოდა რომ მოვწონო არ. გავიზარდეთ ერთად. ხო და აი ზუსტად ერთად რო გავიზარდეთ, ესე უცბად ვერ გეუნება. აბაგო იმის ხელწერაო. იმის მე სიყვარულმა დააგვირიმა და თან რო ვერ გამოხატავს აი. ვაიმე საყვარელი. ლეკონა უსაყვარლესი, რაღაცნაირად გული ამიჩუკდა. ისე მაგთოლეთ არასდროს არ შემიხედავ სურაშასთვის. ხო და აი დააკვირდი, ჩემ თავს გაფიცებ რა. Нам де ханши мовчев. Ес датхуч. Рахтеба, хомшидоба. Бичо, რაღაც დელეგატურ საკითხზე მინდა შენთან ლაპარაკი რა. არ მინდა განაცვეთება ისე მივიღო რა შენაზრი არ კითხო. ისმენს, ნო. შენი ცოლი იყო ჩემთან მოს. შენთან? რა უნდა ფული გთხოვა? არა ფული არა. სამსახური მთხოვა რა. დასაქმე. მერე? ბიჭო, მე მაქვს მისი დახმარების სურვილი. და ისიც კარგად იცი რა შემიძლია ჩემს რომელიმე ფილმში დავაწყები რომ მუშაობა. არა მინდოდა ეს ყველაფერი ისე გამეკეთებინა რომ შენ არ ცოდნოდა რა. მესმის. ო, მესმის მერე. ვერ გადაგახტები რა თავს. შეიძლება შენი გადაწყვეტილება არ უნდა არ უნდა იმუშაოს. რო იგრძნოს რა ძნელია უშენო. მე ხო არ ვიცი გულში რა გიდევს. ამიტომაც ვერ მივიღენ აჩქარებოთ გადაწყვეტილება რა. ხო და ახლა გეკითხები. რა უქნათ და როგორ მოგვიცეთ? შერაზე მოგადგა.
მაგრამ ვერ ვიპოვე წესიერი სამსახური. აი მაღაზი ადრე უნდა ეფიქრა. ეხლა უკვე გვიანია. ანუ რას მეუბნები? უარი უთხრა. ო, უარი უნდა უთხრა. სიმართლე გითხრა, შენგან ცოტა სხვა პასუხს მოგებით. ხომ მკითხე ძმა. ხოლო მეც გპასუხობ. არ მოწყობს ახალ მაგის სამსახური. ისედაც ვერ აქცევს წესერად ბავშვს ყურადღებას. გასაგებია? როგორც გინდა ძმა. შენინება. და თუ საჭირო გახდება მე თვითონ უშოვი კიდე სამსახურს. რა? გეწუწუნო მშიერი ვარო? არა. გაკო. ძალიან კარგი დუბლის ბავშვო. უბრალოდ პირადი ფული მჭირდებაო. Дикунди моунта кокос. დილით ყველაფერი შეიცვალა. ამინდი. ამინც განწყობა მიღვა. განწყობას ურთიერთობა. ურთიერთობას კი მთელი ცხოვრება. თხოვა ამიხსენი რა გჭირსო. აზრი არ აქვს არაფრის სახსნას. თუ ვერ ხვდები რა უნდა აგიხსნა მეთქი. მერე საუზმეზე ჩავედით. ასეთი სტრესის დროსაც კი მოიცალა და თვალი გააყოლა ულამაზეს გოგონას, რომელიც მესამე სართულზე გავიდა ლიფტიდან. მერე გავედით. ბუტარბროდს უგემურად კბეჭდა და თვალებში მიყურებდა. ძალიან ვწვალობთ. როგორც იქნა ამოხერხა. ბატონ გრიშას დაეძინა. მე წავიდა თუ დავრჩე? თუ უფრო ხმამაღლა წავიკითხო რომ გაეღვიძოს. რას მერჩევთ როგორ მოვექცე? ერთი წუთით? წადი თქვენაცი სახლში და ბატონი გრიშა დავაჩე გეხმიანებად. კარგით, მაშინ მე წავალ. უკაცრავად. წავუმზანით. მოწალეთ. რავი შეჭამეთ და ისე წადით. არა, დიდი მადლობა, არ მინდა. აბა, წარმატებებს გისურვებთ. ნახვამდის. წავიდა. წაშავდა? დიახ, ბატონო გრიშა. ვინ იყო გოგო? მომსმო შემჭამა დამანე ლაგაძო. დაველოდო მკითხა. ხო და არა, წადიდა და გერეკავს მეთქი მეუთხარი. მოში რეგიდან, სულელი ამას ვიღაცა. ერთ კაცზე კაცო 700 გვერდი დაუწერია. და მაგაზი რომ მაგლა დავაწერინო მე, ნორაგაბის კრიაზე 3000 გვერდი არ ეყობა. დადარდიანებული კი იყო ეს საწყალეა. დადარდიანებული და ეგლა მაგის მე ფუცუდგებულაზე ფულარი არ მყავდეს იქ. სახში შემოსულიყავი თაცი, ცოტა შეგრილდა. აბა ახლა დაანებე შენ ჩემ ტემპერატურის კონტროლს თავი. გემშელია გამიმზადე იქ.
იმე ზოხერი კაცო, სულ გამომაცალა მთელი კალციუმი ორგანიზმიდან. ახლა მე ბატონო გრიშა. ჩაგუ, საღამოსაც წავიდე და. ყველგან სადაც ინდიაკლები არ იქნებიან. ცოტა გაჩამოვიყვანოთ. მოჟნა. არა ვიცით. მაგრამ ეს უკვე ტელეფონი გერმინა პრახად მოიდულია. ვინ არის? ხოგასპერსკი. კასპერსკი კი არა, მეჯო ხაშურსკი ვარ. ხაშურსკი თუ მაიც და მაიცა. კასპში არის ჩემი დაი გათხოვე. ვიცი, მაგრამ მე კასპერსკი მეოსებ. კაი იყო ჯანდაბასა კასპერსკი. კაი, შუსტრად მითხარი, რა გინდა უნდა ჭამო მიჩქარო. ო, კაგრას ჭამაზე გირეკავდი. ბღარობის რესტორანი რო გახსენი, ხო? ვიცი მე, მოგონებების. რა მახსოვს, თუ ზმახარ, ჩემი ბიზნესი არ მახსოვს ნორმალურად და შენი რა? არ მახსოვს რა. მოკლეთა. ბღარობაში როცა იყო ადამიანი. ანა სიგარებში რაღაცა იყო უყვარდა. მე მაგალითად კილკატო მაჩი მიყვარდა. ერე შაურმაზე ვგიჟდებოდი, სანამ კუჭების ბიზნესს დავიწყებდი. ხოდა ეგ ყველაფერი მექნება ჩემ რესტორანში. ძალიან კონკრეტული ხალხი ივლის. ზოგი პონჩიკ შეუკვეთავს. ზოგი კილკასა, ზოგი სიგუას ფენოვალსა, ზოგი იმას არა კიდე ნაპოლეონსა. და რა ვიცი რა მოკლეთა რა. მენიუსა შეადგენენ VIP-ები. ო, მე რაღაცები რომ მოუნდებათ და დაარტყავთ თავში, ხო? მოვლენ ჩემთან. და რა ზეგირეკავდი ახლა? მინდა რომ შენა და შენი ულამაზესი მეუღლეი დაკმარჯოთ ჩემთან რესტორანში პრეზენტაციაზე. ანუ ეხლა ხსნი? არა ბიჭო, არა, ხვალა. და გელოდებით ორივესა. არ დამაღალატო იცოდე. კაი ხარში. კაი. და ისა რა გავამზადებინო შენ თვითა? მე რა ვიცი ვერ გავიგე და ბავშვობაში მაგრამ ეკიდა საჭმელი. გაჭირებული მე არ ყოფილვარ და. არც მაროჟნი გიყვარდა შენ კარგა მო კაცო შენა. შემწვარი კარტოფილი ტყემლეთ, ნო, დამახსენე. აჰა. ო, გეკნება ეგ. ახალი კარტოფილიო, ხო? კამა მოყრივი რა. ვებია ჩემი ეკეთებდა მაგას და მაგრამ იყარდა. ხარაშო. ვებს ბაზრობ ჩემ თავს გავფიცებ. თქვენ იცოდეთ, თუ მოვედი მაგას შევჭამ. გაიგე? აი, რა თუ ბიჭო. უდა მოხვიდე უეჭველი. მაგარი პრიკოლი ფართი იქნება იცოდე. აი დავარე. აი. თუ მოვედი იცოდე მაგას შევჭამ. რამდენი ხანი შეიძლება თენგო ის გაუბა საუბარი რო არ მომიყვე? დიე, ოჩ ჩემი არა მეურ. მე არ შემიძლია ეს გოგო. რაო თენგოი? რაღაცა ბავშვობის და სიგარების გემოების თუ რაღაცას ვეკეთებ. კიდევ შეიძლება ყლეობა რესტორანს ხსნის. აუ ჩაგუნა, წავიდეთ რა გეხვეწები რა. საძუნაცავია, შენ ნორმალური ხა? შენ ვერ წარმოგიდგენია, რამდენი სეროტონინია მაგათან ურთიერთობა. და ეხა აი აი კოკო ჯამოზე შემწორი კარტოფილი ვჭამო? მე მგონი აზე აღარ ხარ შავლეგო არაფრის. წეწმარი აზამასცევას ფსევდოფილოსოფიის მსხვერპლი ხარ. მოგიჟიანდი ცოტა, ნუ. ნუ შეეცინ ამ აზამასცევას ზანათო. კარგი. აუ, შაგუნა, რა უნდა გითხრა ისი? სურეშას ლეკაუარს. პირდაპირ მითხარი ძმაკაცებთან ნაბაზრის გაბაზრების არმოსულობის გარეშე. რა ხო ყველაზე მაგარი ძმაკაცი მე ვარ შენი. აგძის ჩემი დედა შევიდე. სულ გაგიჟდი. ვებს იყო და. მომისმინე. ვიღაცა ორი თუ სამი დღე ლეკას უგზავნის ძვირფას საჩუქრებს. გადაუხადა თმების მასაჟის და ყველაფრის ფული. მოკლედ ოფიციალურ თანგადაყოლაში არა და ვერაფრით ვერ გავიგეთ ვინ არის. და ის ფეხბურთელი რო არის სირბანჯო ეგ ხო არა? არა, რა ფეხბურთელი იმას არც ფული აქვს და თან მაგრად კიდია ლეკა, ნუ. ზურაშა რა შეიძლება? რადგან ვერ დაადგინეთ ის ვინ არის, ამიტომ ზურაშას ლეკა უყვარს? არ ვიცი, შავნო, რაღაცა გონია რომ უხსოვარი დროიდან უყვარს ზურაშას ლეკა. არასოდეს ზურაშას ლეკა არ ხსენებ. გარდა იმ კონტექსტისა რომ არის დურა. აა რადგან დურა ალეკა, ესე იგი ზურაშას ვერ ეყარება. თუ რას მიყვები ახლა? აუ რა ვიცი მე რა.
სურაშა და ლეგა კი არა გეხო ხედო დედაჩემ შეუყარდა ბაჩო კიდე გიკვირს რამე ვაფშე არ მიკვირს არაფერი ეს სუპი კიდე ასეთი ცხელი რომ არ მომიტანონ უთხარი შვილი დაშერდა რა ვერ გაიგეს და აი დაწნარდი რა რა დროს ეგ არის ხო და მეც მანდვარ რა რომ ეს სიყვარული არის სრულიად არადასტოინად უპრინციპო რაღაც აი გაიხსენე რა ქალთა პალიტრას ეტრფოდი იმენა ტურფების ჯოგი რა მოდი ჯერ შინ გაიხსენე მიგიყვარდა რა და მე ამასობაში სულ შევჭამთო მაცი გაი კარგი აუ ჩაგუნა მე ნამდვილი სიყვარულით მარტო შენ მიყვარხარ ხო იცი მეც მოზეშვილი ჩაგუნა გეხოცები წავიდეთ რა საკალელის და ხაშურელი პიბულჩიკის რესტორნის გახსნაზე წავიდეთ რა ნახო წავიდეთ უეგრე ძალიან კიდევ ნახო ძალიან წუხა რო არაფერი გამოდის ძალიან ბევრი ვიფიქრე ბევრი ვიწონე მაგრამ ამ ეტაპზე არანაირი ვაკანსია არ აქვს როგორც კი რა მაგამოშდება ძო ბაბაკარი ორი არ გაიტეხო რა. რამის აუცილებლად იშო. აა, ძალიან შოულობ საკანც მაგაჩი. რაიმე შესწავლის კურსი შემიძლია დაგიფინანსო. ოღონდ ჩუმად. ეს რა ვინ უნდა იყოს? მადლობა, მაგრამ მე საფულს ვერ ავიღებ. არა, არა. ფულის აღებას არ გთავაზობ. უბრალოდ რაიმე კურს გაჩუქებ რა. რა გაინტერესებს? აი მაგალითად კულინარია, მედიცინა, ბუღალტერია. აშთ. კარგი. მოკლედ შენ ყველაფერზე იფიქრე და გადმომირიგე. მე განათლებაში ფულს ყოველთვის ჭავდებ. მადლობა. ოღონდ გახსოვდეს. ეს ჩვენი საიდუმლო უნდა იყოს. და რატომ არ შეიძლება ამის თქმა? არ ერთ დამიჯერე. კარგი. Ну, прочти. Там всё несколько предложений. Ну эти я прочитала, которые ты мне прислал. Ну и как? Гришенька, ты знаешь, может, перевод не тот, может, авторы не те. Но мне кажется, про Пиццолу они не смогут книгу написать. Правда? Да уж. Я тоже так думаю. Но мальчик, ничего. По-моему, он сможет, если ты с ним поговоришь. Но Джихеви отвезешь, Пиццолану комнату покажешь. А он... Мне больше всех понравился. Ты знаешь, у него есть чувство юмора, как у Пиццолы. Это щедрах ламанхо. Да нет, послушай, я не сравниваю. Просто говорю, что он сможет ее понять. Ее рецепты, записи. Покажи видео нашей свадьбы. Хорошо, я подумаю еще. Завтра я двух проверю. И если они тоже мне не понравятся, то возьму этого парня и все. Правильно, так и сделай. Слушай, запрети Вагнеру так много пить. Вчера я ему звоню, а он где-то пьяни шлялся. Вот ты и запрети ему, а я не могу. Хорошо, целую. Целую тебя, милый. Жду к Пасхе. Ладно. Ეგოგო ამაღამ მაინც მიმანიშნე კაცო რა. ან დამასიზმე ვინ გინდა რომ დაწეროს ეს წიგნი შენზე კაც. აღარ შემიძლია მედი გასკდა თავი ფიქრით. მაშა ესე დღეს ხუთშაბათია და ხუთშაბათობით ჩვენი გადაცემის კითხვებს პასუხობს მამა ცოტე, რომელიც ჩვენი მაყურებლის განსაკუთრებით საყვარელი მოძღვარია. მშვიდობა მამა. მშვიდობა მოგცეთ ღმერთო. აი პირველი კითხვა როგორც მოდის ხოლმე დღესაც იგივე მოვიდა. მამა, რას ფიქრობთ დღევანდელ სულიერ მდგომარეობაზე ქვეყანაში და ზოგადად დედამიწაზე?
კიდევ ერთხელ მოგესალმებით. იცით რა შეასახმე? ეს ორი უნდა გავუმიჯნოთ. რასაკვირველი არც დედამიწაზე და მეტომეტეს არც ჩვენს ქვეყანაში არ არის სახარბილო მდგომარეობა ამ მხრივ. თუმცა, იცით, თვითონ ადამიანის ბუნება არის ესე მოწყობილი, რომ თითოეულ ჩვენგანს პირველ რიგში ჩვენი გვტკივა რა. ამიტომ მე მეშინია ცხრის ტყავში გადაცმული მგლების. მე მეშინია ვითომ კეთილი ადამიანების და მე ვცნობ სატანას, რომელმაც დროებით ფერი იცოლა ჩვენ საცდუნებლად. რა სკოლის ხმობთ, მამაო? არაფერს. არაფერს, ჯერჯერობით კონკრეტულად არაფერს, თუმცა ხოიზეთ არ მიყვარს ხოლმე ამაზე ეს ხმა მოლაპარაკი, მაგრამ ის ხმები, რომელიც მე მუდმივად ჩამესმის ლოცვის დროს, ყოველთვის მიმანიშნებენ იმაზე, რომ ჟამი ახლოსაა. დე, მე რა გაყვირებს? მოვედი. ვიღაცამ კატა მოგიყვანა კალათით. კატა? კატა. ვაიმე, არ არსებობს. არსებობს. ალერგია მაქვს და მაცემინებს. ვიღაცა ჩემი სიკვდილი უნდა. ბუსა. ვაიმე, გავგიშდები. რა საყვარელი ხარ?